თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმის ორგანიზებით აკადემიკოს ექვთიმე თაყაიშვილის 150 წლის თავისადმე მიძღვნილი გამოფენა გაიმართა. ექსპოზიციაში წარმოდგენილი იყო დღემდე უცნობი ექსპონატები ექვთიმე თაყაიშვილის, პირადი წერილები, ფოტოები, დოკუმენტები და მის მიერ გამოცემული წიგნები. Ეს წელი საერთოდ არის მიძღვნილი ექვთიმე თაყაიშვილს და ეს არის ის გამორჩეული პიროვნება, რომლის ცხოვრება არის ასახვა იმ რთული პერიოდის, რომელიც გაიარა ჩვენმა სამშობლომ ამ წლებში. პერიოდის, როდესაც იყო მხოლოდ ის რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ჯეროდა, რომ საქართველო დაებრუნებდა დამოუკიდებლობას და ამიტომ მისი სიმდიდრე უნდა დარჩენოდა მომავალ თაობებს. აქ წარმოდგენილი არის ის წერილობითი დოკუმენტები, რომელიც ჩვენ ფონდებში ინახება. ამ დოკუმენტებს ახლა უკვე საშუალება იქნებათ, რომ სტუდენტებიც გაეცნონ და ფიქრობ, რაც უფრო მეტი ახალგაზრდა გაეცნობა დოკუმენტ შეისწავლის, მას კვლევით სამუშაოს ჩაატარებს, მით უფრო საინტერესო იქნება ექვთიმეს დანატოვარი. სამი დიდი მოვლენა, რომელმაც განსამრა უახლესი საქართველოს ისტორია, მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენა, დამოუკიდებლობის ბრძოლა და უნივერსიტეტის დაარსება, ყველაფერ ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ექვთიმე თაყაიშვილს. აი ამ გამოფენით ჩვენ კიდევ ერთხელ მოვიგონეთ და პატივით მიმაგრილაგეთ მის ნათელ ხსოვნას.